და მე შემიძლია ჩამოგითვალოთ ეს. ქალაქ ბათუმს დააკარგინეს ტექნოლოგიური საგანმანათლებლო ცენტრის ფუნქცია, სადაც უნდა გაშენებულიყო ტექნოლოგიური უნივერსიტეტი. ქალაქ ბათუმმა დაკარგა ნაპირსამაგრი სამუშაოების შესრულება, რომელიც ფაქტობრივად აზიის განვითარების ბანკთან მოლაპარაკება დასრულებული, მხოლოდ გაგრძელება და ხელმოწერა იყო საჭირო. ქალაქ ბათუმს ყველაზე დიდი გრანდიოზული პროექტი, რომელიც იყო და მე მახსოვს, მე მართლაც ვამაყობ ამიტომ, პირველ პროექტს, რომელსაც ხელი მოაწერა, ეთაწყლის და კანალიზაციის პროექტი. მესამე მეოთხე ეტაპი ჯერ კიდევ მიმდინარეობს. რომ იცოდეთ ინფორმაციისთვის, მესამე ეტაპი უნდა დასრულებულიყო 2014 წელს. დღეს სადავართ 2016-ში, კიდევ გრძელდება. ბაგრატიონის ქუჩა ერთ-ერთი ყველაზე კარგი მაგალითი, სადაც ქალაქის შემოვლით გზა უნდა შესრულებულიყო ჯერ კიდევ